ქალი ლეგენდა შენ საქართველოს დედოფლობა დაკრუჟდებოდა. ასე გიწოდე გაცნობის დღეს ჩემო ისა. ასეთი ხარ დღემდე. ალბათ სამუდამოდ ასეთი იქნები. იზაჩიკაზო, მეხსიერებისა და მეტყველების დიდო ოსტატო, ვირტუოზო არტისტო, დიდ წინამართა გამწოცხლებო. შენ სიდიადე ჩემო ისა, უნიკალური ნიჭის გარდა შენს თავდაბლობაში და ბეჭდობაშია. ხალხთა შორის სიყვარულსა და სიკეთის მთესრობო, ორი ძმა ერის მოტრფე, მეგობრობისა და ერთგულების მოქალაქე. მე და ლოლა კილოცავთ დაბადების დღეს. უსაქროდ ენერგიულო ქალო, ინიციატორო თავოსანო, გისურვებ მხრეობას და უმხრევ ჯანმრთელობას, უწყვეტ დაუცულ შემოქმედებით მოღვაწეობას ერისა და ქვეყნის საკეთილდღეოდ. უნებ სიხარულს, სიყვარულსა და ბედნიერებას შენს ულამაზეს და უსაყვარლეს პრინცესებთან, კეთილთა ერთგულ გიასთან და უერთგულეს ადამიანებთან ერთად. მეზოთამკაშვილის სახლობის სახალხო თეატრის დამაარსებელო, 27 წლის ასაკში და მისი უდავ ხელმძღვანელო. ჩემო ისა, მინდა ალალას გითხრა, უზომოდ ბედნიერები ხავი ურიცხვი ადამიანების ხილვით, ვისაც შენი ხელოვნებით თასა და ბარში სიამოვნება მიანიჭეთ და უწყალია ის დღეები ჩემთვის. შენი კიდევ ბევრი ლამაზი სამამოსა და სპექტაკლის თანამხილველი ვიქნები. გვიყვარხარ უზომოდ ისა, უცვლელო და უმხრეო მეგობარო, გვიყვარს თქვენი ოჯახი, შენი საოცარი ისტორია, შენი ხარაგაული, შენი ლოლა და პატრა.